Და წამოიყვანა კლავ 12-ნი და დაუწყომა საუბარი იმაზე, რაც მას უნდა შემთხვეოდა. აჰა, ვდივართ იერუსალიმში და ძეკაც ისა გადაეცემა მღვდელმთავრებს და მწიგნობრებს და მიუსჯიან მას სიკვდილს და გადასცემენ მას წარმართებს და დასცინებენ მას და გვემენ მას და აფურთხებენ მას და მოკლავენ და მესამე დღეს აღდგება. მაცხოვარს ბევრჯერ შეუხსენებია მოწაფეთათვის თავისი ვნების სიკვდილისა და მკვდრეთი დაღდგომის შესახებ. Ამას იმიტომ აკეთებდა, რომ მოციქულებს სიმხნევით გადაეტანათ ყოველგვარი განსაცდელი. უფალ შედგომილნი ჩვენ სიკვდილამდე უნდა ვატარებდეთ საკუთარ ჯვარს და ამ ქვეყნიური ცხოვრების განმავლობაში მაცხოვრის ვნებათა ხსოვნით, მოთმინებით ვტვირთულობდეთ ყველა წოხილს. საკმარისია გავიხსენოთ ჯვარცმული იესო ქრისტე, რომ მაშინვე ნუგეს შეგრძნობთ. მას ხომ ქვეყნიური ცხოვრების მანძილზე თავის მოსადრე კი ადგილიც კი არსად ჰქონდა. Მას ხომ უკანასკნელი შესამოსილიც გახადეს და განძარცვეს. მას ხომ წყურვალსა და ვნებულს, ნაღველსა და ძმარსას მიუდნენ. რისთვის და ვისთვის ითმენდა მაცხოვარმა ხოლო ვნებას? იმისთვის, რომ მარადიულ სამყოფელში სიმშვიდე მიემადლებინა ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც წუთი სოფელში მორჩილებით აიტანს ყოველგვარ განსაცდელს. გეთანხმებით, ზმანო, რომ ძალიან რთულია ცილის წამების სატანა, კეთილი სახელის დაუმსახურებლად შებღალვა. Მაგრამ იპასუხეთ, ვის დაუთმენია იმაზე დიდი შეურაცხყოფა ამ ქვეყნად, როგორიც უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ დაითმინა? თითოეული ჩვენგანის უპატიო ყოფა მართლაც რომ ზღვაში წვეთია მის ვნებასთან შედარებით. მაცხოვრის ჯვარი ჩვენს მასწავლებლად და ნუგეშინის მცემლად უნდა ვაქციოთ, რომელიც ყოველ წუთს გვიქადაგებს, დაგვამდაბლებს, გვანუგეშებს და წინ გაგვიწყვება ცათა სასუფეველში. Და მივიდნენ მასთან იაკობი და იოანე ზებედეს ძეები და უთხრეს მას: მოძღვარო, გვინდა რომ რასაც გთხოვთ გაგვიკეთოთ ჩვენ. ხოლო მან უთხრა მათ: რა გინდათ რომ გაგიკეთოთ თქვენ? და მათ უთხრეს მას: მოგვეცი ჩვენ რომ ერთი შენ მარჯვნივ და ერთი შენ მარცხნივ დავსხდეთ შენს დიდებაში. ამ სიტყვების წარმოთქმისას იაკობსა და იოანეს მხოლოდ ის აინტერესებდათ, რომ მაცხოვრის გვერდით უპირველეს ადგილზე ყოფილიყვნენ. ამის გამგონე სხვა მოციქულები მძვინვარებდნენ მათზე. დავიწყებოდოთ, რომ იაკობისა და იოანეს ეს სურვილი იმგვარი სნეულება იყო, რომლისგანაც თავის დაღწევა მხოლოდ სიყვარულსა და სიკეთეს შეუძლია. ეს ეპიზოდი ძმანო ნათლად გვიჩვენებს, რაოდენ სახიფათოა პატივმოყვარეობა. მისით სნეულ ადამიანს სულიერი თვალისჩინი აქვს წართმეული. მის ყურადღებას ჭეშმარიტი სიკეთის ნაცვლად მოჩვენებითი სათნოებისკენ წარიტაცებს, რითაც მაცხოვრის მოწაფეთ ყოფნის უფლებას ართმევს. ნურაზრო შეგშურდება იმ ადამიანების, ამიც ყოველივე ამიცარგებლობს. ნუ ჩაიდებ მათ მიმართ წყენას გულში. ნუ შეიძულებ ისეთებს, ვინც იღებს ან და სულაც შენ გართმევს ამგვარ უპირატესობას. ხოლოდ მარადიული ღირსების შესახები ფიქრე და იმ უპირატესობაზე, რომ მთელი გულით გიყვარდეს სამყაროს შემოქმედი, მთელი შენი ძალებით აღასრულებდე მის ცნებებს. ხოლო იესომ უთხრა მათ: არ იცით რა სითხოთ. შეგიძლიათ შესვათ სასმისი, რომელსაც მე ვსვამ? ან ნათელი მიიღოთ ნათლისღებით, რომლითაც მე ნათელს ვიღებ? ხოლო დაჯდომა ჩემს მარჯვნივ ან მარცხნივ არ არის ჩემი მისაცემი, არამედ ვისთვისაც გამზადებულია. თითოეულ ჩვენგანს ჰქონია იმგვარი განწყობა, როცა ჩვენი ლოცვა ვედრება წარუმატებლად ჩაგვეთვლია. წმინდა ეკლესია დღიდან დაარსებისა გვასწავლის, რომ მაცხოვარსა და ღვთისმშობელს მხოლოდ იმას თხოვდეთ, რაც უფლის ღვთაებრივ ნებას შეესატყვისება და არა იმას, რასაც ჩვენი ადამიანური ნება მოითხოვს. ლოცვა ღვთისთვის სათნო მაშინ იქნება, როცა ჩვენი ვედრება ცხონების გზას წარუმართავს ჩვენსა და ჩვენი მოყვასის სულს და არ მოემსახურება საკუთარი და მოყვასის სულის დაღუპვას. მტერიც რომ იყოს ჩვენი. თუ საკუთარ სულზე ზრუნვას დავივიწყებთ და მხოლოდ სხეულს ვაამებთ, ამით ძალიან ვავნებთ თავს. ჩვენ ხომ უფლისგან მცნებად დაგვედო, მხოლოდ არსობის პურს, ანუ საარსებო საჭიროებას ვითხოვდეთ. თუ იმით არ ვიქნებით კმაყოფილები, რასაც უფლის სიყვარული გვანიჭებს, მაშინ იმის თხოვნას დავიწყებთ, რაც სიმდიდრისადმი ჩვენს გაუმაძღარ მისწრაფებას დააკმაყოფილებდა. ჩვენ ხომ ცნებათ მოგცა
იყავ ნება შენი. Რა მოხდება მაშინ, როცა ჩვენ ყველა იმის თხოვნას დავიწყებთ, რომ ყოველივე ჩვენი ნების თანახმა დახსრულდეს? Მაშინ ხომ ღვთის ნების წინააღმდეგ მიმართული ჩვენი ლოცვა-ვედრება მისი რისხვის ღირსი გახდება და არა წყალობისა. Ასეთ ლოცვას უცილობლად მოყვება მისი სიტყვები: წადით ჩემგან, არა გიცნობთ თქვენ. Ხოლო იესო მოუხმოდა უთხრა მათ: იცით რომ ვინც მიაჩნია წარმართა მთავრად, ბატონობს მათზე და მათი დიდებულები ხელმწიფობენ მათზე. Ხოლო ასე ნუ იქნება თქვენ შორის. Არამედ ვისაც უნდა დიდი იყოს თქვენ შორის, იყოს თქვენი მსახური. რადგან ძე კაცის არ მოვიდა რომ ემსახურონ, არამედ ემსახუროს და მისცეს თავისი სული მრავალთა გამოსასყიდად. მართალთა ზეციური სავანის მკვიდრნი რომ გავხდეთ, საჭიროა ქვეყნიურ ცხოვრებაში სხვათა მსახურნი ვიყოთ, თამდაბლობით, მორჩილებითა და ნების უარყოფით ვზიდავდეთ ღვთისგან ბოძებულ ჯვარს. სულში მუდამ უნდა ვატარებდეთ სხვაზე მზრუნველობას. იმას კი არ უნდა ვცდილობდეთ, რომ სხვები გვაამებდნენ და გვემსახურებოდნენ, არამედ იმას, რომ მოყვას ის გულწრფელი მსახურებითა და სიყვარულით უფლის მცნებას აღვასრულებდეთ. მორჩილების ამ ღვთის სათნო გზაზე მოწყენის თავიდან ასარიდებლად მუდამ გვამხნევებდეს ჯვარცმული მაცხოვრის მაგალითი. გვახსოვდეს, რომ უფალმა ხორცი შეისხა არა მის დამსახურებად, არამედ კაცობრიობის კეთილის საყოფელად და საცხონებლად. იგი თითოეული ჩვენგანის ხსნისთვის ემნოდა ჯვარს ეცო. ის იყო და არის ღმერთი, მაგრამ ადამიანებთან მონის სახით მოვიდა. მოვიდა არა დიდებითა და პატივით, არამედ როგორც უბრალო ადამიანი, რომელიც არ ითხოვდა მომსახურებოდნენ. როგორც მეფეებსა და დიდებულებს იგი თავად ემსახურებოდა ყველას, ვინც კი მის შველას ითხოვდა. ყოველი ქრისტიანი თავისი ცხოვრებით უნდა ცდილობდეს, რომ ყოველი მისი საქმე, აშკარაცა და დაფარულიც, ღვთისმცნებათა თანახმად აღესრულებოდეს, სათნო ეყოფოდეს უფალს და ემსახურებოდეს მოყვას. ნოიფიქრებთ, ძმანო, რომ ამით თქვენ ღირსებას დაკარგავთ. როგორც არ უნდა დაიმდაბლოთ თავი, მაინც ვერ შეძლებთ ასე დამდაბლებას, როგორც ჩვენი მხსნელი დამდაბლდა. სწორედ ამ დამდაბლებას მოჰყვა კაცობრიობის ამაღლება და მაცხოვრის დიდების განცხადება. ნუ შეგაშინებს პატივის დაკარგვა იმ მიზეზით, რომ მდაბლდები, რადგან თავმდაბლობა ის მეგზურია, რომელსაც მართალთა ზეციურ სავანეში მიყავხარ. აქამდე მისასვლელი გზა შენი მოყვასის გულისკენ მიმავალ გზაზე გადის. ანუ ზრუნვა მათ გადარჩენასა და ცხონებაზე საკუთარი თავის ხსნას ნიშნავს. ჩვენ კი, საყვარელო ძმანო, კარგად დავუკვირდეთ საკუთარ თავს. ჩვენ არ ვცდილობთ სხვათა მსახურებას, პირიქით, ვინმე დახმარება რომ ითხოვოს ჩვენგან, შეურაცხყოფად ღებულობთ და მძვინვარდებით. და განა ასეთი მდგომარეობით შევძლებთ ღვთის გვერდით დგომას. დღეს თითოეულ ჩვენგანს სხვაზე მართველობა მიაჩნია ღირსებად. ყველას პირველობა გსურს. ეს სხვა არაფერია, თუ არა თავის მოტყუება. რეალურად კი, როგორც მაცხოვრმა გვასწავლა, ესე ნუ იქნება ჩვენ შორის, არამედ რომელსაც უნდა თქვენ შორის იყოს დიდ, იყოს თქვენი მსახური, და რომელსაც უნდა თქვენ შორის იყოს პირველი, იყოს თქვენ და მან. შეგვეწიოს უფალი, რათა შევძლოთ ამის შესრულება და დავსყდეთ მარჯვენით ღვთისა მარადიულად. ამინ.